Alexandru Darsovelidze da mi-ți armuvat din proiect Cauzi.com. Cauzi este aris platforma romelis gatulili aris restorneb pistuis da adlus restorneb sașualebas rom mat adzon tavianti sakutari saxsi mitanis servisi delivery servisebis platforma. Ჩვენი პროექტი უკვე ჩაშვებულია, თან დაემთხვა მისი ჩაშვება ამ გლობალურ კრიზისულ პერიოდს, რომელიც გამოწვეული იყო COVID ინფექციის გამო. Მაინც ჩვენი ბიზნესი ვითარდება, ვიზრდებით, გვაქვს წინსვლა და არის საკმაოდ პოზიტიური უკუკავშირი ჩვენი კლიენტებისგან. შესაბამისად, ვფიქრობთ, რომ ეს ინვესტიცია იქნება საკმაოდ გამართლებული ჩვენს პროექტში, იმიტომ რომ ეს აუცილებლად მოიტანს დადებით შედეგებს.